Şarşan, Ağustos tüden şevudek tam sakmayan oğaz. Kamerçi esim, Sakartoloşi kadaşene biz biraz popit hoveliya. Aris zahan zülpasi pirutri. Misi produkci sensatsi uriya, kansak utrebit matoni. Da David Red Permis gaketeba, sam tredja uachetçi perma, rogoz kamerçi biz perma. Marto çün kompaniyaz gaçınya, მიმდინარე წელსვე დაგეგმილია 100 ფური კამეჩის ნაწილი უკვე შესყიდული გვაქვს 100 ფური კამეჩის მოყვანა გვაქვს სელექცია ვაკეთებ სელექციას ჩამოყვავს კურუები კახეთის ზონიდან თანამედროვე ჯიში კამეჩის ქართული ტრადიციული ჯიში არ დაიკარგოს კამეჩი სპეციფიკური პირუტყვია. თავისებური კლიმატი სჭირდება. თავისუფალი ცხოველია, თავისუფლება უყვარს, მას ახლა უნდა ქონდეს მდინარე, ჭაობიანი ადგილები, ტყის ფართობი, ჭალა. აქვს სპეციფიკური პროდუქცია. როგორც ხორცი, არის ერთ-ერთი მითუმეტეს ზაქის ხორცი დელიკატესია. აგრეთვე ძირითადად მისი მაწონი და მისი კარაქი ავის ქვეყანაზე განთქმულია ევროპაში მითუმეტეს მიღებულია ამ წუთში ფერმაში 45 ფურია ამ წუთში ყავს შარშანდელი მოზარდებიც 11 სული მითუმეტეს ახლა იგებენ მშობიარობას მოდი ესე რომ თქვა უკვე რა იმშობიარა ამიტომ არის ძვირფასი კამეჩი, რომ ჩვენ პირობებში, როცა რძის პროდუქცია, რძე დეფიციტურობას წარმოადგენს ზამთარში, კამეჩი ზამთარში იწველება. საშუალო წვლადობა, აი ჩვენი კამეჩების გამოცდილებიდან, სადღაც წელიწადში 1500-დან 1800 ლიტრამდე ვღებულობთ ლაქტაციის პერიოდში. ლაქტაციის პერიოდი აქ ისეთი, როგორც ძროხას, თითქმის იგივეა. არა მშობიარობის პერიოდი და ფეხზიმების პერიოდი აქ ცოტა 10 თვე და 10 დღე სჭირდება კამეჩს. მაგრამ ლაქტაციის პერიოდი როგორც ძროხას არის 210 დღე, 240 დღე. პროდუქტიული პირუტყვია. განსხვავდება ძროხისგან იმით, რომ აი მაგალითად კამეჩის ცხიმი საშუალოდ კამეჩის ცხიმი 10-დან 13% ზიადის. ძროხისა საშუალოდ 4%-ია, მაგრამ მთელი არსია მასია, რომ კამეჩის ცხიმს ჰოლესტერინი არ გააჩნია. ეს ძირითადი საკვები ღირებულება ამაში. Ну, ყველის აი საშუალო ძროხის რძიდან 1 კილოგრამი ყველი უნდა გამოვიდეს 8 ლიტრა რძიდან. კამეჩი ამ პერიოდში კამეჩის ძიდა 2 ლიტრა ნახევარი კამეჩის ძე უნდა 1 კილოგრამი ყველი მიიღოს.